ცხოვრებაში პირველად და უკანასკნელად დავეთანხმები ბატონ ირაკლი კობახიძეს და მივულოცავ საქართველოს მოქალაქეებს ქართული ოცნების მართლობაში უზარმაზარი ბზარის გაჩენას. ძალიან სამართლიანად. მივულოცავ ამ ქვეყანას, რომ იწყება გათავისუფლება ერთპარტიული მართლობისგან, რომელსაც არაფერი არ აქვს საერთო არც დემოკრატიასთან, არც ევროპულ ღირებულებებთან და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არაფერი არ აქვს საერთო იმასთან, რასაც ქართველ ხალხს გპირდებოდით 2012 წლის 1 ოქტომბერს. არჩევნები, რომელიც ჩატარდა დაშინების, მოსყიდვის, ზეწოლის, გაყალბების პირობებში. და ამის თაობაზე არსებობს ძალიან ბევრი მტკიცებულება, რომელიც არ გაქრება. მაგალითისთვის, თავს რომ იმშვიდებთ ხოლმე, ერთი ბიულეტენი გაიტანა კოლექციონერმა მოქალაქემო, აი ასეთი არგუმენტები რომ გაქვთ ხოლმე. ჩვენი კანდიდატის მიმართ საბურთალოს ერთ-ერთ ოლქში ეს მხოლოდ ერთი მაგალითია. რამდენი ხმა აქვს იცით მოპარული, რომელიც აღმოჩნდა შემდეგ უკვე წესიერად დათვლის პირობებში. ერთი კი არა, ან ორი კი არა, ან 10 კი არა, 116. ეს არის ერთი მაგალითი მარტო, ერთი კონკრეტული საარჩევნო უბნიდან, როგორ პარავდით, დღისით, ზისით, მხოლოდ ერთ ადამიანს 116 ხმას. ეს იმ პირობებში, როცა ზოგიერთი კანდიდატი საერთოდ ვერ იღებს ამდენ ხმას. აი ასე ჩატარებულ არჩევნებს გილოცავთ ბრჭყალებში. რაც ამ არჩევნებში ასევე ვნახეთ, არის ის, რომ სახელმწიფო უწყებები სამწუხაროდ, მათ შორის ლიდერობდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, ძალიან უდიერად და უპასუხისმგებლოდ მოეპყრო იმ საარჩევნო რეფორმას, რომლის მიღებაშიც საათები დახარჯეთ მათ შორის თქვენ, მათ შორის ვინც ჩემს შემდეგ უნდა გამოვიდეს კოლეგამ შალვა ვაპუაშვილმა. აი ეს დანაწესი 100-მეტრიან რადიუსთან დაკავშირებით, სადაც ძალიან ბევრი ვეცადეთ, რომ სწორი ფორმულირებით ჩაგვეწერა, რომ არ შეიძლება უბნის მიმდებარედ, უბნის წინ იყოს თავშეყრები, მობილიზება, აქტივის, ფულის დარიგება და ასე შემდეგ, თავზე დაგახიათ თქვენმა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. მრავალჯერადი უმოქმედობით. აი ასეთი არჩევნები ჩაატარეთ. ამიტომ არის უმძიმესი და უპრეცედენტოდ მწვავე შეფასებები ამ არჩევნებთან დაკავშირებით. დაუჯერებელი იმედგაცრუება ვციტირებ და დრამატული დაშორება 2012 წელს. დრამატულად დაშორდით იმ 2012 წელს და ამიტომ დაიწყო თქვენი ხელისუფლების დამარცხება და გაფორმდება ეს და აღარასოდეს ამ ქვეყანაში აღარ დაბრუნდება ერთპიროვნული და ერთპარტიული მმართველობა. აი ამის განაჩენი გამოიტანა ქართველმა ამომრჩეველმა 2 ოქტომბერს და ეს საქმე იქნება მიყვანილი ბოლომდე. თქვენ შეხვდებოდით 1 ოქტომბერს გამარჯვებულები 2-შიც და 3-შიც, რომ შეგექმნათ ის, რასაც დაგვპირდით: სამართლიანი სასამართლო, დეპოლიტიზირებული პროკურატურა და პოლიტიკურად ნეიტრალური სუსი. სუსი, რომელიც თქვენს გისმენთ, ქვენს გაკონტროლებთ და გაშანტაჟებთ. და ახლა გასაგებია ჩემთვის, რატომ აჭერთ, როცა მოგთხოვენ მწვანეს და როცა მოგთხოვენ წითელს, იმიტომ რომ შანტაჟის ქვეშ ვართ თქვენს. ვეცით რა, საკმაოდ ტურბულენტური სიტუაციაა და ეს გადაზახილები, აგრესიული გადაზახილები ერთმანეთს მიმართ არ გვინდა. ყველას თავის პოზიცია აქვს. ბატონ შალვა პაპუაშვილს გთხოვთ ჩაურთოთ მიკროფონი. მადლობა. რაც შეეხება საზოგადოების განაჩენს.